ბათუმის კორტების სცენა უკვე მეცამეტეთ მთავარ მუსიკალურ ეპიცენტრად იქცა, რაც იმას ნიშნავს, რომ ბათუმის შავი ზღვის ჯაზ ფესტივალმა სტარტი აიღო. სამი დღის განმავლობაში მელომანების წინაშე მსოფლიოში ცნობილი მუსიკოსები წარსდგებიან. პირველი, ვინც დამსწრე საზოგადოებას ეწვია, კორი ჰენრი და მისი ბენდი ზე ფანკ აპოსტლს იყვნენ. ფესტივალის ტრადიციულად მასშტაბურად და ემოციურად გაიხსნა. მუსიკის სიყვარულით გაერთიანებული მელომანები მუსიკოსების მიერ შეთავაზებულმა კონცერტმა გულგრილი არ დატოვა. ბედნიერი ვარ, რომ ბათუმში ვარ. საოცარი შოუა და ხალხიც გასაოცარია. აქ თავს ისევ გრძნობ, როგორც საკუთარ სახლში და აუცილებლად ისევ დავბრუნდები. შეფასებას კითხული, აი ეს ბედნიერი სახეები მოწმობს და მეტყველებს ყველაფერს. კორი ჰენრი მართლა არის არტისტი, რომელსაც აი ეს ულევი ენერგია აქვს და აი თავის ენერგიას ესე აფხვევს სცენიდან და აი 3 საათის განმავლობაში დღეს ჩვენი მაყურებელი ესე აქტიურად ხარს უჭერდა. მას და ეს ენერგია იცვლებოდა სცენიდან ხალხზე, ხალხიდან სცენაზე და ძალიან კარგია, რომ სწორედ აი ესეთი განწყობით დაიწყო ეს ფესტივალი და აი ესეთივე განწყობით გაგრძელდება ხვალას, ზეგას და ხვალინდელი დღეს და ზეგინდელი დღეს კიდე უფრო განსხვავებული მუსიკით წარდგება ფესტივალი განსხვავებული სტილებით და ძალიან კარგია, რომ კორი ჰენრი მოახერხა და ესეთი განწყობა შეგვიყვნა. გრემის მფლობელმა მუსიკოსმა კორი ჰენრი მუსიკალური კარიერა 2006 წელს დაიწყო. გოსპელის, ჯაზისა და ფანკის შემსრულებელი ვოკალისტი მუსიკალური კარიერის პირველი ნაბიჯების ცნობილ არტისტებს და მასშტაბურ საკონცერტო ტურს უკავშირდება. მას ისეთ მუსიკოსებთან უთანამშრომლია, როგორიც არის კენი გარეტი, მაიკლ მაკდონელსი და სხვები. კარიერის განმავლობაში კი ორგანისტისა და პიანისტის სამი ალბომი აქვს გამოშვებული, რამაც მსოფლიო ჩარტების მოწინავე პოზიციები სხვადასხვა დროს სწრაფად დაიკავა. ის რო ის ვის დღეს ამ კონცერტს დაესრო, ყველა არის ძალიან კმაყოფილი და ძალიან ბედნიერი და მე მიხარია, რომ ადამიანები აქ მაინც არიან ბედნიერები. ამიტომ ველოდები ხვალინდელ კონცერტს, ველოდები ზეგინდელ კონცერტს და იმედი მაქვს, რომ აი განსაკუთრებით ველოდები ინკოგნიტოს, რომლებიც ხურავენ შავი ზღვის ჯაზ ფესტივალს და იმედი მაქვს, რომ იქნება ძალიან მაგარი ლაივი. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის დღეს, რომ აი ამ ვითარების ფონზე, რომელიც დღეს საქართველოშია, აი ამ ჯგუფმა და ამ ხალხმა, რომელმაც დღევანდელ აი ამ კონცერტს გაუწია ორგანიზება, შეყარა ათასობით ადამიანი ტურისტი ულამაზეს ქალაქში, ბათუმში და მე ყველას მოუწოდებ, რომ Welcome to Georgia. This is our place. საქართველო გელოდება ტურისტებო. შეგახსენებთ, რომ ბათუმის შავი ზღვის ჯაზ ფესტივალი 20 ივლისს ლეგენდარული ბრიტანული ჯგუფის ინკოგნიტოს კონცერტით დაიხურება. მანამდე 19 ივლისს მსმენელის წინაშე ქართული ჯგუფი მოკუ მოკუ და ჰოლანდიური ფანკ ჯგუფი Crack Smoke წარდგებიან. ფესტივალის ოფიციალური რეზიდენტი DJ-ი კი არტისტი დავით მაჩაიძე გახლავთ.